სამაშველო სამსახური თუ სადამსჯელო რაზმი ხელისუფლება სიტუაციის გამწვავებაზე მიდის. ხელჩართული ჩხუბი და ფიზიკური დაპირისპირება დღეს გორის რაიონის სოფელ მერეთში მოხდა. ნაცემია რამდენიმე ადამიანი, მათ შორის ქალები. ეგრეთ წოდებული ზონდერები მოსახლეობასთან, ქართული ოცნების ლიდერებთან შეხვედრის დროს გამოიძახეს. ჩხუბში მონაწილეობდნენ სოფლის გამგებელი, საკრებულოს ყოფილი დეპუტატი ნაციონალებიდან, კუდის თანამშრომლები და რაიონის სამაშველო სამსახურის სრული შემადგენლობით უფროსთან ერთად. ადგილი, სადაც ჩხუბი მოხდა, რუსული საგუშაგოდან 200 მეტრითაა დაშორებული. რის გამოც იქ ქართული პოლიცია მუდმივად პატრულირებს, თუმცა ხელჩართული ჩხუბისას ადგილზე არც ერთი პოლიციელი არ გამოჩენილა. სიტუაცია მერეთში მას შემდეგ დაიძაბა, რაც გორის რაიონის საზღვრისპირა სოფელში მოსახლეობასთან შესახვედრად ბიძინა ივანიშვილი ჩავიდა. რამდენიმე წუთში ადგილზე გორის სამაშველო სამსახურის თანამშრომლები გამოჩნდნენ. რუსეთის აგენტი, რუსული ოცნება. ამ ფრაზების სკანდირების ფონზე მაშველებმა ქართული ოცნების აქტივისტთა და მხარდამჭერთა სიტყვიერი და ფიზიკური შედეგად ქართული ოცნების 7 აქტივისტი დაზარალდა. მათ შორის 24 წლის ლიზა შავლოხაშვილი, რომელსაც სახეში იდაყვი მოხდა. ტვინის შერყევის დიაგნოზით გონდა კარგული დაზარალებული, გორის საავადმყოფოში გადაიყვანეს. არანაირ პარტიაში მიერა. შენი საქმე არ არის, მე სადვიდგები და სადარა. მან დაიგდმოვლენ მე და ფიზიკურად გაუსწორდნენ 72 წლის ედემე მახარაშვილსა და მის შვილიშვილსაც. შემოსულები იყვნენ კარბელები, კარბელებს მოყვანილები ყავდათ ბანდიტები ვიღაცეები, ჩვენ გამგებელსა და ყოფილ იმასა, რა ქვია, დეპუტატსა. და ასტეხეს მთელი დებოში იქა, მთელი ჩხუბი ოხრობა და დააყარეს ხალხს და დაქოცეს ხალხის ცემიდა. ინციდენტი სამსახველ ვიდეომასალაში ქართული ოცნების წევრებმა გორის სამაშველო სამსახურის ხელმძღვანელი, მისი თანამშრომლები, მერეთის გამგებელი და საკრებულოს ყოფილი დეპუტატი ამოიცნეს. კოალიციის გორის ოფისში ამბობენ, რომ არეულობა სწორედ ამ ადამიანებმა მოაწყვეს. აი ეს არის ლეონ ბიძინაშვილი, საკრებულოს ყოფილი წევრია, გამოგდებული ყოფ სამსახურიდან და ცდილობს თავი მოუწონოს რამენაირად ეხლა. ეს არის სამაშველო სამსახურში მუშაობს ესეთი სმენის უფროსია, ეს პიროვნება, ამის სახეს და გვარსაც გავიგებთ. ეს არის გოჩა გნოლიძე, ეს არის სოფელ არბოდან, ყოფილი პოლიციელი და თანამშრომელი და ეხლა ზონდერებს ხელმძღვანელობს მაგ რეგიონში. ეს გოჩა გნოლიძე, აი ეს. ეს არის კახალომიძის სამაშველო სამსახურის უფროსი. მეგუნდოდათ, რომ ჩვენ წამოვგებულიყავით იმ პროვოკაციაზე და იმას გექნა, ჩვენ ჩხუბი აგვეტეხა მთლიან მასას და მე ალბათ დავეჭირეთ. სანამ მერეთში სამაშველო სამსახური გამოჩნდებოდა, ქართული ოცნების ლიდერს გორიდან ჩასული პედაგოგები დახვდნენ.
ლა ქართული ოცნების ლიდერმა მომხდარი წინასწარ დაგეგმილ პროვოკაციად შეაფასა. ესენი რომ სააკაშვილის მომხრეები იყვნენ მხოლოდ და მათ ჰქონდეს განსხვავებული პოზიცია. მათ ამის გამოთმის საშუალება აქვს და უფლებაც აქვს. არც ერთი აქ არ გამოთქვამს, მხოლოდ ყვირიან. ესენი არიან ზონდერბრიგადები, რომლებმაც არ მოხსეს უბრალოდ ადამიანებს გასაუბრების საშუალება. ინციდენტის მიზეზებზე გორის სამაშველო სამსახურში საუბარი არ სურთ. სამსახურის ხელმძღვანელი კი მთელი დღეა სატელეფონო ზარს არ პასუხობს. და მერეთში მომხდარი ინციდენტთან დაკავშირებით დღის მეორე ნახევარში კომენტარი ასევე გაკეთდა შინაგან საქმეთა სამინისტროდან, როგორც დეტექტო გამომძიებელი აცხადებს, ინციდენტში მონაწილე ადამიანები ვიდეომასალის გაშიფვრის შედეგად უკვე იდენტიფიცირებულები არიან და ფაქტზე დაწყებულია გამოძიება. 2012 წლის 26 ივნის სოფელ მერეთში მოხდა ინციდენტი, რა დროსაც ადგილი ჰქონდა ფიზიკურ შეხვედრას. პოლიციის მიერ იდენტიფიცირებულია მოხდა ფაქტში მონაწილე პირები, რომელთა მიმართაც განხორციელდება კანონდარგმნილი ღონისძიება. მერეთში მომხდარ დაპირისპირებაზე ასევე კომენტარი გააკეთა პარლამენტის თავმჯდომარემაც დავით ბაქრაძემ არჩევნების წინ ყველას თავშეკავებისკენ მოუწოდა. ყველას მოუწოდებ, მიუცეთ ყველა პოლიტიკურ ძალას შეხვედრების შესაძლებლობა, თავი ავარიდოთ მაქსიმალურად ყველანაირ ინციდენტს და შევქნათ პირობები იმისთვის, რომ იყოს ბოლომდე თავისუფალი გარემო, სადაც ყველა გამოხატავს თავის მოსაზრებას, ხოლო რამდენად მისაღები ან მიუღებელია ეს მოსაზრება, ამაზე საბოლოო ვერდიქტს გამოიტანს ხალხი არჩევნების დღეს და საარჩევნო პროცესში. მერეთიდან დაბრუნების შემდეგ ასევე საგანგებო ბრიფინგი მოიწვია კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ ის რაც დღეს გორის რაიონის საზღვისპირა სოფელში მოხდა, ეს იყო ხელისუფლების მიერ დაგეგმილი პროვოკაცია. კადრებში ნახეთ ჩანაწერები. ეგრეთ წოდებული ზონდერები იქ როგორ აქტიურებენ შამაიგაში ჩაცმულები. ერთ-ერთი ამოიცნეს, ერთ-ერთი ზონდერი გახლავთ გორის სამაშველო სამსახურის უფროსი. გორის სამაშველო სამსახურის უფროსი, რომელიც ექვემდებარება პოლიციას, ეს პოლიციის ერთ-ერთი ქვედანაყოფია. სამაშველო აბსოლუტურად კარგად ჯდება. ძალიან ცდილობდა, რომ ეშველა პროცესებისთვის, რაც სააკაშვილის ხელისუფლების დასასრულს მოახცევებს, აგონიაში მყოფი სააკაშვილი მხოლოდ ზემატყებაზე გადასვლას და მოქალაქეების დაპირისპირებას ახერხებს. დამწუთებში ცნობილი ხდება, რომ ცოტა ხნის წინ გორის რაიონში სწორედ მერეთში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით დააკავეს ალიკა კიკოლაშვილი. კიკოლაშვილი ქართული ოცნების წევრია და ის დღეს მერეთში გამართულ დღევანდელ შეხვედრას ესწრებოდა. მადლობა, თამდა სანიკიძე საუბრობდა მერეთში მომხდარი ხელჩართული ჩხუბის შესახებ.